Iveris Colat Minda Tis Shoblis Hatis Sahalobis Adris Inam Zwari Deganozi Vacht Angasatiani, Amavet Adris Ezoshida Grzales. Ikam de Gitminda Sinodis Savrebma, Sasuliero Piris, Sulis Mosarsenia Belip Anashwedi Gadai Hades. Tanam Sahurebden, Amba Alaver Deli Metropoliti Daviti, Achal Kalakis, Umurdosedek Aris Metropoliti Nicolosi, Bodbelim Tower Episcoposi Jacobi, Suramisada Hashuris Episcoposi Simeoni, that's Alkali Episcoposi Grigoli. Deganos Vachtan Gasetianis Gardet Soleba, Miss Ojahis Savrebsa, the Sulier Schwileps, Utsmin Desmeda Unet Aresma, Srulia Sakartolos Catholicos Patriarchma, Tretet Pilisis, Tower Episcopos Meda Bijuentisadat Humapazetis Metropolitma, Ilia Meore Mil Samzibra. Samzibris Serili, Srulia Sakartolos Catholicos Patriarchis Mdiwanma, Deganosma Mikhail Botkovel Mazaikitra. Deganos Vachtan Gasetianis Gardet Solebisa Gamo. Deganozi Vachtan Gasatianis, Moulod Nelma Garda Tsualebam, Didi Gulist Kivili Gamoitsvia, Sakartvelos Eklesiis Sasuliero Pirta, Ta Mortsmuneta Shoris. Gamorcheulia Misi Tsvlili, Iveriis Qovletsmida Ghtishoblis Tazris, Aghdgenisa da Ganakhlebisa da Khalkhisatvis Msakhurebis Sakmeshi. Mas Akhlakhan sheusrulda dabadebidan 70 tseli. Miukhedavat gatseuli shromisa, igi klavats bevris gaketebas gegmavda. Akhla survilit sakmet sheeratskha ghtis tsinash. Aghvavlent lotsebs misi ukdavi sulistvis. Rata upalman savane samartaltasa daatsesos igi, kholo akhlovlebsa da sulier shvilebs muanichos mshvidoba. Ilia Meores, Rulia Sakartvelos Katolikos Patriarchi. Deganos Vachtan Gasatianis Watzelze, Isaubres, Amba Alaverdelma, Metropolitma Davitma, Da Akhalkalakis, Umurdosedek Aris, Metropolitma Nikolosma. Tsukhareva Nandvila Didia, Imitoro, Imnenad Moulodneli Iqo, Amambis Gageba, Magram. Sheileba Itkos, Eseti Sakhto Sikharuli Tsakhlos, Amam, Tkilsa Dan Tsukharevas, Radgan. Ама вахтан го ишрома, кола не е рад, соле е рад да здам, ај физику рад да. А да ми е ни ромелиц аргиле вода. Махсос родесат се цмина ни носк за за пиролат могу ице јада, машин мама вахтан ги го игда, дрогори ше марте би тико. Там цхета широ царо, кза, ја мог за уроби сам тавде буда, и киде дрогори сихарулс атаребда. Та махсос ти тоа не стадзари, рот саро мама од деди сорули, коро датске боли кој анта зрешчене било бада. Сапатријаркос хурот фон зроби савчо спирвели проекти канхорцијел булиари се стадзари. Мама вахтан ги ше марте ба анта зри сагд ге наши ше садзле било би спинансури ше садзле било би смодзије баши да. А јам та зрешчене било би саз гаерти енда ме фикроб тели исм револи ромалис дресак. Моват да мосули арис да, ром ај е стазари на Мартлац, киари го дангреоли, маграм перфли да ну да андгари кој ми тоа ак солска функција е шено бати го гада ке те бул. Мама од деди дам сакуре бари си маши ром мам дени хмизгано обаше, мрел сме узгуз да е рад сме упем кај их сена, удаот хтит момадле були ничи конда ром осет сколу дерти товари сакуме харџавда да гасем да адедевда умерц колтвис колт замерот. Албат мова дрво родесац древанделе е мама вахтан гист го маре оба. Шејлеба беористи санотрели гахтес. Адгам кера дам цам срам сасупел ше икнеба мисе суле. Мертма ше иц галос. Мертма тоа ни лоца ше исвино. Семи тором тителоли чентаган ни лоца дрес кола за упрометот. Ешчирдеба мама вахтан гист сулста. Мертво може се зала, унари, сихарули, сорули, ром, овие се не дека олти слоцаши. Мертва даам кидрос, сада се мартал не арен. Амин. Дрез ганса кој треба да ги ари, емиторо, знели сад камели, зален, чиен ма глува мунда, када е чарбосту, чиен ма сулер, ма сихарул ма. Мама вахтан ги смицери, схоребис, дам таоребис, гамо, емиторо, ертисклив, чиен Арачеуле бриви пиронева, кој да гуердит, да миси саутсар ситфо, саутсар сикуаруле, си дарбајсле ме виткоде. Ага тоа ганса кој треба да ти себе би сматаре беле, а да ми ане кој винцично би дадам, ме винцино би. Талија дели хани, ерти курзев саулубди, сасулеру академија, ерта даам таурет. Ами тоа мем конда
რამდენიმე წლის განმავლობაში ყოველდღიური შეხება ამ ადამიანთან, ამიტომ მე ნამდვილად შემიძლია თქვა, აი როგორი იყო მაშინ, მაგრამ თავი მაინც სხვა არის. ნახეთ, საოცარი პიროვნება იყო, მაგრამ სანამ ადამიანის მიწერი ცხოვრება არ დასრულდება, ძნელია საბოლოო შეფასების გაკეთება. რა თქმა უნდა, წმინდა მამები ამბობენ, რომ საბოლოო შეფასებები მხოლოდ მეორე მოსვლის შემდეგ გაკეთება, მაგრამ მაინც, როდესაც ადამიანის მიწერი ცხოვრება გასრულდება, აი მაშინ შეიძლება უკვე საბოლოოდ ითქვას. იმიტომ რომ აღსასრული ადამიანის ძალიან მეტყველია მისი პიროვნების შესახებ, როგორია თვითონ ეს ადამიანი. და მინდა გითხრათ, რომ მამა ვახტანგის აღსასრული იყო, ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდით ჩვენ, რომ ეს აღსასრული იყო, რაც მაგან გააკეთა, აი რაც მამა ვახტანგმა ბოლო პერიოდში აი მოიმოქმედა, ამას ვერაფრით ვერ დავარქმევდი მე პირადად აღსასრულს. მაგრამ დღეს, როდესაც მე გადავხედე აი ამ ბოლო პერიოდის მის მოქმედებებს, მინდა გითხრათ, რომ სანატრელი, აი როგორც ლოცვებში ვამბობთ, რომ აი სანატრელი აღსასრული არის, ესე იგი ესეთი ურცხვენელი, უჭირველი, მშვიდობითნი და კეთილი სიტყვის გება წინაშე საშინელსა სამჟავროსა, რაღაცა სულ არ არის დიდი ხანი გასული, დიდი ხნის უნდა ხავი მყავდა და დამირეკა მთხოვა, რომ ჯერ ისე აი როგორი თამდაბალიც იყო, თვითონ ისე მითხრა, რომ აიო დაბადების დღე მაქო და იქნებ მოხვიდეოდა. თავიდან ესე ხა ვიფიქრე, რომ ნუ რა დაბადების დღე გაგცმეთქე ხა, ესე ვერ მივხვდი და 70 წელიშ მერე 30 წელი შესულდა ტაძრის კურთხევისო, მერე ესე თანდათან შეუმოპარა ბოლოს მთხოვა, რომ იქნებ წიროთო. ერთად ვსალოდით კურსზე და რო ჩაობარეთ, უკვე დიდი ხნის მგდელი იყო მამა ვახტანგი. 88 წელი იყო და რამდენიმე წლის მგდელი იყო და პირველი სიტყვები რომ გავიცანი მაშინ მამა ვახტანგი ეს თქვა, რომ იმდენი რამე მაქვს უკვე გადატანილიო, ერთი წისქვილის ხო არ დატრიალებულაო ჩემს ქედზეო და დანარჩენი ყველაფერი და მართლაც ის პერიოდი იყო, აი იმ პერიოდის მოძღვარი იყო ჯერ კიდე და ოღონდ ამ მამა ვახტანგს რო გაიცნობდი, ამას ყველაფერს ვერ იგრძნობდი, რომ მას ესე იგი აიმდენი განსასწრელი ჰქონდა გადატანილი და ესე იგი ეს იუბილე ხო ჩაატარა ფაქტიურად, ტაძრის იუბილე, როგორი ესე იგი დიდი ის ჰქონდა, რა ქვია, მოშურნეობა იმისი, რომ მეც ვთხოვა, პატრიარქს ვთხოვა ცალკე, რომ მამა ფარნაოზი დაჯილდოებულიყო და მისი ეს სურვილი შესრულდა, სადაც არის სურვილი. და ბოლო მისი შეხვედრა ჩემი იყო ბატონ გურამ დოჩანაშვილის დასაფლავებაზე, ესე მოგზალებულად იდგა მთელი ამ მსახურების დროს და რომ დამთავრდა მსახურება, მოვიდა და მე რო პანაშვიდის გადახდა მინდაო და გადაიხადა. და მე ესე იგი აი ძალიან მოკლედ რო ვთქვა ჩემი აზრი მამა ვახტანგის შესახებ, აი თქვენ თუ დამეთანხმებით, ალბათ დამეთანხმებით ყველანი, აი თვალები რო დახუჭოთ და წარმოიდგინო, აი რო შეგეძლოს, აი კარგი ხატვა კი არა მარტო, აი კარგი პორტრეტის შექმნა ადამიანის და რო თქვა, რომ აი მღვდლის პორტრეტი მინდა რომ შექმნა და მერე დაამატო, რომ ქართველი მღვდლის. აი ეს იყო, აი რო არ იცნობდე მამა ვახტანგს და შე რო კარგი ოსტატი იყო აი ამ პორტრეტის შექმნის, მამა ვახტანგს დახატავდი პირდაპირ, გარეგნობითაც ესეთი იყო და ხასიათისთვისებებითაც ესეთი იყო. ესე იგი წირვის დროს გამოვიდა სამჯერ, დახუთ ნახევარ საათი ზეპირად იხსენებდა მიცვალებულებს ლექსად. ხო და ეს მინდა რომ ხო არ არის სადმე ეს სია, რომ ესე იგი ისეთი შტავისტილება მოახდინა, თავიდან კი დავიბენი ცოტა, მაგრამ აი ესე ყოველ წირვაზე იხსენებდა. აი ესეთი ადამიანი იყო, აი ესე მთელი სამყარო ეტეოდა მის გულში და ვერთვა აცხენოს და ჩვენი მხრიდან ესე იგი ჩვენ ლოცვას არ მოვაკლებთ რა თქმა უნდა. და მე მინდა გითხრათ, რომ აი ნამდვილად ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ქართველი მღვდლის, ქართველი მოძღვრის სახით ჩემთვის იყო მამა ვახტანგი. ესე რო არ ყოფილიყო, არ ვიტყოდი. მე ყველა მოძღვრის მიმართ რა თქმა უნდა ძალიან დადებითი განწყობა მაქვს, მაგრამ აი მამა ვახტანგი იყო ჩემთვის აი ესე ზოგადად ქართველი მღვდლის სახე და მადლობა ღმერთს, რომ ასეთი მოძღვარი ყავდა. 40 წელი აღასრულა ესე იგი მღვდლობის და შემდეგ აი ესე უფალმა წაიყვანა ღმერთმა აცხონოს. დეკანოს ვახტანგასათიანის გარდაცვალებით გამოწვეულ დიდ სულიერ დანაკლისზე საუბრობდნენ ტაძარში შეკრებილები. თითოეული მათგანი სასულიერო პირის გამორჩეულ პიროვნულ ღირსებებსა და ღვაწლზე საუბრობდა. დღეს ვემშვიდობებით საოცარ პიროვნებას დეკანოს ვახტანგასათიანს, რომელიც სულ რაღაც ორი თვეა, რაც 70 წლის იუბილე იზეიმა და აქ ვიყავით ერთად მისი მეგობრები, წირვა ერთად ჩავატარეთ და
ეს თითქოს გუშინდელი დღესავით იყო. მან საოცარი ღვაწლი გაწია დედა ეკლესიაში. ჯერ კიდევ კომუნისტების პერიოდში მან დაიწყო აი ამ ტაძრის გადაკეთება. ეს ტაძარი კომუნისტებს ჰქონდათ აბანოდ გაკეთებული. წარმოიდგინეთ საკურთხეველში, რომ აი ხალხი ბანაობდა. წარმოიდგინეთ, რამდენად ტკივნეული იყო თითოეული ჩვენთაგანისთვის და აი ეს დიდი ტკივილი მოგვაშორა მამა ვახტანგმა. შეაწუხა ყველა და ყველა ინსტანციაში დადიოდა, რომ ჯერ ნებართვა აიღო, რომ რაღაცნაირად მას გაეკეთებინა ეს აბანო ტაძრად. და ეს შეასრულა იმდენად, რამდენადაც აი აწუხებდა ყველას, ეს ფინანსები იყო თუ ნომენკლატურა, თუ სად არ შედიოდა და როგორ არ ითხოვდა. და მადლობა ღმერთს, დღესდღეობით ჩვენ აი ესეთი ტაძარი გვაქვს, ეს მამა ვახტანგის დიდი დამსახურება, ლომის წვლილი მიუძღვის თუ შეიძლება ითქვას. მამა ვახტანგი 70 წლისა გარდაიცვალა, ეს იყო მისი 40 წლის იუბილე მღვდლობისა, 40 წელი მღვდელი იყო და 30 წელი რაც ეს ტაძარი აღადგინა. და რა ვიცი, ისეთი ღირსეული პიროვნება იყო, გაოცებულები ვიყავით ყველა. ერთად ვწავლობდით, მე მამა ვახტანგს, მე უფე ნიკოლოზი ახლა ბრძანდებოდა თვითონ შეასრულა წესსაგებად. ჩვენი კურსელი იყო მამა ვახტანგი და ესე იგი ისეთი თბილი ურთიერთობა ჰქონდა ჩვენ აი ამ ჯგუფელებს. რაღაც განსაცდელი რო ჰქონდა ხოლმე მამა ვახტანგის ვეტყოდით ხოლმე. და მამა ვახტანგი აი ესე იმერული საყვარელი კილოთი, ისე ეგ არაფერია და ეგ ისე გაგვიქარწყლებდა ამ ტკივილს, ამ წუხარებას და ისე დიდ ნუგეშს მოგცემდა, ისე დიდ სიყვარულს მოგცემდა, მე ძმურად გადაგხვედა ხელს. ეგ ყველაფერი გაიც ღმერთი უშვებს ამას და მადლობა უფალს. და აი ესეთი დამოკიდებულება ხნა ყველას მიმართ, ყველა ისე უყვარდა, ყველას ტკივილი გულთან მიქონდა და ყველა სიხარული თუხაროდა. აი ესეთი პიროვნება იყო. და დღეს ვემშვიდობებით ჩვენ ძალიან ღირსეულ მოძღვარს და ღმერთმა გაანათლოს მისი წმინდა სული და დაუმკვიდროს ადგილი განსვენებლი, სადაც მართალი განისვენებენ. ამინ. უსამძიმრებ სრულიად ჩვენს ეკლესიის მრევლს. მინდა ვთქვა, თუ მაღალფარდონებად არ ჩამეთვლით სრულიად საქართველოს, იმიტომ რომ მარტო ჩვენ, მარტო მის მრევლს, მარტო მის შვილებს არ დაგვაკლდა მამა ვახტანგი. იგი ყველას მამა იყო. ბევრი ღვაწლი აქვს მას ეკლესია მონასტრების აღშენების, გამშვენების, უპოვართა დაპურების, ყველაფრის, რაც შეიძლება უბრალოდ, არა მხოლოდ მამამ და ღვთელმა და წინამძღვარმა, უბრალოდ მოკეთე ადამიანმა, უბრალოდ ღვთისმოყვარულმა ადამიანმა და მოშიშმა გააკეთოს. ყოველთვის, რაც არ უნდა დაღლილი ყოფილიყოს ბარძიმში, სოცხლებს, მიცვალებულებს, აი ათასობით იხსენიებდა, ჩვენ ის გვიკვირდა, ანუ როგორ ახსოვდა, ანუ როგორ არიღლებოდა. ღმერთო, გვაპატიოს ღმერთმა, მაგრამ ჩვენ ვიღლებოდით დგომით, თქვათ, ის არიღლებოდა. ძალიან ნანობ, ძალიან გული გწყდება სულ ყოლას, რომ უბრალოდ უფრო მეტად ვერ გამოუხატეთ სიყვარული მის მიმართ, რადგან ყოველთვის გვეგონა, რომ ის ყოველთვის ჩვენ გვერდით იქნებოდა, ყოველთვის მისი შულები ვიქნებოდით. ჩვენ გწყინს და ძალიან გვენანება, კი ვიცით, რომ ის ყოველთვის უფლის გვერდით იქნება, იქედან დაგვლოცავს და იქედან ყოლას გვხედავს. უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ აღვიქვამთ და ის არის ჩვენთვის ძალიან დიდი გულდასაწყვეტი. პირადად ჩემთვის 14 წლის დავობლდი, მე მეორე დავობლდი. 28 წელია მისი სულიერი შვილი ვარ და მარტო მე კი არ დამაკლდა და მის სულიერ შვილებს და საქართველოს დააკლდა ეს მოძღვარი. ის იყო განსაკუთრებული, ღირსეული, პატრიოტი ადამიანი და ალბათ ძალიან დაგვაკლდება ყველას, ნათელში იყოს მისი სული. ჩემთვის ეს იყო უძვირფასესი ადამიანი და ძალიან დიდი ტრაგედიაა ჩემთვის მისი დაკარგვა. ჩვენც გვიყვარდა და მასაც ძალიან ვუყვარდით. არაჩვეულებრივი ადამიანი იყო, როგორც პიროვნება, ძალიან განათლებული, სულიერი თავთახედვა ძალიან ფართო ჰქონდა თავისი ქვეყნის და ჩვენი ეკლესიის დიდი მოამაგე და მოყვარული იყო. ჩვენ არაერთხელ საუბრობდით, ჰქონდა ბევრი სხვადასხვა პრობლემული საკითხების განხილვაზე საუბარი და ყოველთვის გაოცებდა, როგორი ფართო თვალსაწიერის ადამიანი იყო და როგორი გულანთებული პატრიოტი თავისი ქვეყნის, თავის სამშობლოს, ეკლესიის,
საპატრიარქის ყოველს როგორ პატივს ცემდა და ამიტომაც უყვარდა ის ხალხს. ის იყო აი აბსოლუტურად უანგარო ადამიანი. ღმერთმა სასუფეველი დაუმკვიდროს მას და დიდ ხანს დარჩება ის ჩვენ სანამ ცოცხალი ვარ ჩვენს ცნობიერებაში. აღსანიშნავია, რომ წელს დეკანოზ ვახტანგასათიანს დაბადებიდან 70, მღვდლად კურთხევიდან კი 40 წელი შეუსრულდა. 25 თებერვალს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულზე მას ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტმა ნიკოლოზმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საჩუქარი, წიგნი ნათელი ქრისტესი გადასცა. მღვდელმთავარმა მამა ვახტანგს ასევე უსახსოვრა წიგნი, რომელიც ივერონის მონასტერში შესრულებული ხელნაწერის ანალოგს წარმოადგენდა. ნიგერიაში ტერორისტების მხრიდან ქრისტიანთა დევნა გრძელდება. შეგახსენებთ, რომ ქვეყანაში ძირითადად რადიკალური ისლამის მიმდევარი ორი დაჯგუფება, ბოკო ჰარამი და ფულანი მოქმედებს. ტერორისტები ქრისტეს რჯულის მიმდევრებისადმი განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩევიან. კადუნას შტატში მცხოვრები ქრისტიანები მიიჩნევენ, რომ დაახლოებით ორი კვირის წინ 8 ადამიანის გატაცება ტერორისტულ დაჯგუფება ფულანს უკავშირდება. აღნიშნულ ინფორმაციას გამოცემა Morning Star News-ი ავრცელებს. როგორც სტატიაში უკითხულობთ, ქრისტიანები ღვთისმსახურებაზე დასწრების შემდეგ ერთი ქალაქიდან მეორეში ავტობუსით ბრუნდებოდნენ. ამ დროს მათ ტერორისტები თავს დაესხნენ და გაიტაცეს. მიტროპოლიტი ჯოზეფ ჰაიაბი, რომელიც კადუნას შტატში ნიგერიის ქრისტიანული ასოციაციის წარმომადგენელია, ქვეყნის ხელისუფლებასა და ძალოვან სტრუქტურებს მოუწოდებს დაუყოვნებლივ ჩაერთონ გატაცებული ქრისტიანების გათავისუფლების საქმეში და ყველაფერი გააკეთონ მათი სიცოცხლის გადასარჩენად. როგორც ცნობილია, მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება, თუმცა გატაცებულთა ადგილსამყოფელი ამ დრომდე უცნობია. 2021 წელს ქრისტიანთა უფლებების დამცველმა საერთაშორისო ორგანიზაცია Open Doors USA-იმ გამოაქვეყნა კვლევა, რომლის მიხედვითაც ნიგერია ლიდერია იმ ქვეყნების სიაში, სადაც ქრისტიანებს იტაცებენ. ბოლო მონაცემებით გატაცებული ქრისტეს რჯულის მიმდევრების რაოდენობამ ნიგერიაში 1000-ს მიაღწია. აღსანიშნავია, რომ ტერორისტებმა ნიგერიაში 2019 წლის ნოემბრიდან 2020 წლის ოქტომბრამდე 3530 ქრისტიანი მოკლეს. როგორც ნიგერიაში მცხოვრები ქრისტიანი სასულიერო პირები აღნიშნავენ, ფულანის წევრებს სურთ ქრისტიანთა მიწები მიიტაცონ და მოსახლეობაში ისლამი ძალადობრივი გზით გაავრცელონ. ნიგერია მიანმართან, ჩინეთთან, ერითრეასთან, ირანთან, ჩრდილოეთ კორეასა და პაკისტანთან ერთად მოწინავე ადგილს იკავებს იმ ქვეყნების სიაში, სადაც ქრისტიანებისთვის ცხოვრება განსაკუთრებით სახიფათოა. იმ რეგიონებში, სადაც მეტი მზის სხივი და სინათლეა, COVID-19-ით გარდაცვალების შემთხვევები შედარებით ნაკლებია. ასეთია ედინბურგის უნივერსიტეტის მეცნიერთა უახლესი კვლევის შედეგი. აღნიშნულ ინფორმაციას სამედიცინო ჟურნალი British Journal of Dermatology ავრცელებს. როგორც სტატიაში უკითხულობთ, ახალი კორონავირუსისგან ულტრაიისფერი გამოსხივების აქვე ტიპი იცავს. მეცნიერთა განმარტებით, აღნიშნულ საკითხთან მიმართებით კვლევა ამერიკის შეერთებული შტატების 2014 ოლქში ჩატარდა. საბოლოოდ დარგის სპეციალისტები მივიდნენ დასკვნამდე, რომ იქ, სადაც ულტრაიისფერი გამოსხივება შედარებით მაღალი იყო, სიკვდილიანობის დაბალი მაჩვენებელი ფიქსირდებოდა. როგორც ცნობილია, კვლევის პროცესში გათვალისწინებული იყო ისეთი რისკფაქტორები, როგორიცაა პაციენტის ასაკი, ეთნიკური წარმომავლობა, სოციალურ-ეკონომიკური სტატუსი, ასევე რეგიონების მოსახლეობის რაოდენობა, ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი და ტემპერატურა. მოგვიანებით ანალოგიური კვლევა ჩატარდა დიდ ბრიტანეთსა და იტალიაში, სადაც თითქმის იდენტური შედეგი დაფიქსირდა. სპეციალისტების განმარტებით გასათვალისწინებელია ისიც, რომ COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში D-ვიტამინი თითქმის არანაირ როლს არ ასრულებს. როგორც სპეციალისტები აღნიშნავენ, მათ ჯერჯერობით ბოლომდე არ იციან, რატომ ამცირებს ულტრაიისფერი გამოსხივების აქვე ტიპი ახალი კორონავირუსით გარდაცვალების რისკს. თუმცა ერთ-ერთი ვერსიით, ეს სხივები ხელს უწყობს კანის მიერ აზოტის ოქსიდის გამოყოფას, რაც ვირუსის რეპლიკაციას ანუ განახლებას ასუსტებს.